ესე ამბავი ავთანდილ პირმზე მან მაგარმა დამა რა მოისმინა ეამა სხვა და რა გაუცხადა მა შესირა ღმერთს მადლობა თურფამან დანაბადამა და ამბავი ჩემი სალხინო მითხრაო ვის მანღადამა. მან უთხრა საყვარელო გმახარ ჩემგან სასურველა მე ამბავი სანატრელი მომასმინე არ პირბნელა მაგრა საქმე ქაჯეთისა გამაგონე უფრო მრთელა და ქაჯნი ყველა უხორცოლა რა მან შექმნა ხორციელა მის ქალისა სიბრალული ამანთებს და მიდებს ალსა მაგრა ქაჯნი უხორცონი რა საქმნევენ მიკვირს ქალსა ათმან უთხრა მომისმინე მართლად გხედავ მან და მკრთალსა არ ქაჯნი აკაცნიაო მიგნდობიან კლდესა სალსა ქაჯნი სახელად მithქვიან არიან ერთად დრებულნი კაცნი გრძნების ამწოდნელნი ზედა გახელოვნებულნი ყოველთა კაცთა მავნებნი იგი არ ვისგან უნებულნი და მათნი შემმელნი წამოვლენ დამბრმალნი დაცბილებულნი იქ მან რასმე საკვირველს ამთერსა თვალთა დაუბრმობენ ქართა აღზრენ საშინელთა ნავსა ზღვავზვა დაამხობენ ვითა ხმელსა გაირბენენ წყალსა თმიდა დააშრობენ დასცადეს გრესაბნელად იქ მან სცადეს ბნელსა ანათობენ ამისთვის ქაჯად უხმობენ გარეშემონი ყველანი თუ არა იგი ცაკაცნია ჩვენებრე ხორციელანი ავთანდილ მადლი უბრძანა ცეცხლი და მივსენ ცხელანი და დიდად მე ამნეს ამბავნი სიტყვანია წინდელანი გულით ღმერთსა ადიდებს ავთანდილ ცრემთამდენელი გვაღმერთო ღმადლობ რომელი ხარ ჯირთა მომალხენელი ყოფილი მყოფი უთქმელი ხურთაგან მოусმენელი დაწყალობა თქვენი ჩქითა დარს ჩვენი გარდმომფენელი.